სოფლიო ჩემპიონატი პროგრამირებაში უნივერსიტეტებს შორის და საქართველოს ეს არის საქმიანდელი საადრიანისტიმულების ფოკუსი და მიზეზიც სრულიად ცალსახა. შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტი სამხრეთ კავკასიიდან ფინალში გასული ერთადერთი გუნდი იყო, რომელიც 4 აპრილს სპორტოში გამართულ ჩემპიონატზე წარსდგა და 111 ქვეყნის 3000-მდე უნივერსიტეტს შორის ოფიციალური მონაცემებით 26-ე ადგილი დაემკვიდრა. შედეგი და პროცესი, რომელთაც სტუდენტებმა გასული წლის შედეგი გააუმჯობესებს, შევაჯამოთ საქმიანდელის ეთერში. მასპინძლობთ გიორგი მანდარიას პროფესორს, გუნდის მწვრთნელს და ნიკა სვანიძეს, იფსუს სტუდენტს, ოლიმპიადის მონაწილეს. ასევე ჩვენთან არიან მარიამ ქსოვრელი, ამავე უნივერსიტეტის წარმომადგენელი და ოლიმპიადის მონაწილე და ნიკა ნარუაშვილი, იფსუს სტუდენტი და ოლიმპიადის მონაწილე. მოგესალმებით, გილოცავთ პირველ რიგში წარმატებას და მიხარიამ შეძლო გვაქვს ვისაუბროთ უკვე შედეგებზე, რომელიც ამ ოლიმპიადის შემდეგ საკმაოდ წარმატებული იყო, მათ შორის მთელი საქართველოსთვის და რეგიონისთვისაც, როგორც აღნიშნა, გამორჩეული იყო უნივერსიტეტი. რას ნიშნავს ეს ჩემპიონატი და უნივერსიტეტებს შორის ჩემპიონატი, რითი არის განსაკუთრებული, იმიტომ რომ ყოველწლიურად იმართება ასევე სხვა მსოფლიო ჩემპიონატები, რომელშიც მონაწილეობენ საქართველოდან პროგრამირებაში ახალგაზრდები. რა მასშტაბის არის ეს ჩემპიონატი პირველ რიგში, ეს რომ მაგვიხსნა და რატომ იყო საინტერესო თქვენთვის მასში მონაწილეობა? მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. პირველ რიგში მინდა დავაზუსტო, რომ შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის გუნდი მოხვდა 15000 მონაწილე გუნდიდან 120 საუკეთესო გუნდ შორის და ფინალურ შეჯიბრში არა 26-ე, არამედ ოფიციალურად 62-ე ადგილი მიეკუთვნა, ასე ვთქვათ, ანუ მოხვდა დაახლოებით 60-70 საუკეთესო გუნდ შორის, იმ 120 გუნდიდან კიდე დამატებით და თავისი ამ შედეგით გაუსრო ბევრ ძალიან დიდ და ცნობილ უნივერსიტეტებს მსოფლიო მასშტაბით და ეს ძალიან დიდი მიღწევა არის, რა თქმა უნდა. რა შეეხება რა მნიშვნელობა აქვს ამ ოლიმპიადაში მონაწილეობას, ნუ ჩვენ საქართველოში გვაქვს მოსწავლეთა ოლიმპიადებიც. მე პირადად გახლავ ვარ საქართველოს მოსწავლეთა ეროვნული ნაკრების ხელმძღვანელი, უკვე დიდი ხანია ვატარებთ მოსწავლეთა ოლიმპიადებს. გვაქვს საკმაოდ ეფექტური, პატარა, მაგრამ ძალიან ეფექტური ინფრასტრუქტურა აწყობილი და გვაქვს ძალიან დიდი მიღწევები. გასულ წელსაც 2 ოქროს მედალი მოიპოვეთ და ჩვენი მოსწავლეები ერთი მსოფლიოს უძლიერეს 16 მოსწავლეს შორის მოხვდა, მეორე უძლიერეს 4 მოსწავლეს შორის. უნივერსიტეტების დონეზე წარმატებას, რასაც ვახცევთ, ძირითადად ამ მოსწავლეობის პერიოდში მიღებული ცოდნის საფუძველზე არის. აი, ნიკოლოზ სვანიძეც მოსწავლეთა ოლიმპიადებზე ოქროს, ვერცხლის და ბრინჯაოს მედლების მფლობელია მსოფლიო ოლიმპიადის და დიდი გამოცდილება აქვს. რა სტრუქტურით იმართება ეს ოლიმპიადები? როგორც თუ ჯერ არის შეჯიბრები, რომელიც ადგილზე ტარდება და შემდეგ უკვე. დიახ, აი, მე დავასრულებ ახლა, ესე იგი ჩვენ შავი ზღვის უნივერსიტეტში და ასევე სხვა უნივერსიტეტებშიც რამდენიმეში არის საოლიმპიადო ჯგუფები, ნიკა ნარუშვილი და მარიამ ქსოვრელი შავი ზღვის უნივერსიტეტში ამ ჯგუფების სტუდენტები იყვნენ. პირველი კურსიდან მეცადინეობენ ინტენსიურად და სწორედ ამ წარმატების ერთ-ერთი მიზეზი ესეც არის, ცხადია, თორემ გამოცდილების გარეშე ძნელია ასეთ წარმატების მიღწევა. ეხლა რა შეეხება, როგორ ტარდება, ესე იგი ტარდება სამი დონის შეჯიბრი, ესე იგი პირველი ეტაპი არის მეოთხედფინალები, რომლებიც უშუალოდ ქვეყნებში ტარდება და არჩევს საუკეთესო გუნდებს, რომლებიც ნახევარფინალში გადადიან. შემდეგ ნახევარფინალში უკვე მსოფლიო დაყოფილი არის რამდენიმე დიდ რეგიონად, საქართველო სამხრეთ კავკასია შედის ჩრდილო ევრაზიის რეგიონში, სადაც სამხრეთ კავკასიის ქვეყნების გარდა შედის რუსეთი, ბელორუსია, ყაზახეთი, ბალტიისპირეთის ქვეყნები და შემდეგ უზარმაზარი რეგიონი არის და ამ რეგიონიდან სულ რამდენიმე გუნდი გადის ფინალში, ისევე როგორც სხვა რეგიონებიდან. და საბოლოო ჯამში ფინალში თავს იყრის 120 საუკეთესო გუნდი. თქვენ როგორც აღნიშნეთ, სამხრეთ კავკასიის რეგიონიდან, სადაც ну практикула დაახლოებით 60-70 გუნდი მონაწილეობს, ყველა წამყვანი უნივერსიტეტების ერთადერთი იყო წელს შავი ზღვის უნივერსიტეტის გუნდი, რომელიც გავიდა და საერთოდაც 1999 წლიდან არის სამხრეთ კავკასიის ქვეყნები ჩართული ამ ჩემპიონატში. ეს 1967 წლიდან ტარდება და სულ ეს იყო მეოთხე შემთხვევა, როცა სამხრეთ კავკასიიდან გავიდა გუნდი. აქედან სამჯერ ქართული გუნდი იყო გასული და ერთხელ სომხეთის გუნდი. ეს იყო მესამე შემთხვევა. და მნიშვნელობა უზარმაზარია, იმიტომ რომ ეს არის პრაქტიკულად, ეს სტუდენტები სწავლობენ კომპიუტერულ მეცნიერებათა ფაკულტეტებზე ძირითადად და ამ ჩემპიონატს სპონსორობას უწევს და ასევე
ესტრებიანიკ სოფლიოს წამყვანი IT კომპანიების წარმომადგენლები და პრაქტიკულად ეს არის გლობალური დათვალიერება საუკეთესო კადრებისა მომავლისათვის და ბევრ ამ ოლიმპიადაში მონაწილე ბევრ სტუდენტს მომავალში ელოდება ბრწყინვალე კარიერა ამ წამყვან კომპანიებში და როგორც წესი ასე ხდება ხოლმე. Ну ნიკასვანძე პრაქტიკულად ჩათვალეთ უკვე Google-ის თანამშრომელი, იმიტომ სამჯერ უკვე გაიარა სტაჟირება 6 თვიანი Google-ში. მარიამ, მოდი შენგან დავიწყოთ უშუალოდ იმ გამოცდილებაზე, რომელიც ამ ჩემპიონატმა მოქცა. რა მოლოდინები გქონდა იმ დავალებებთან დაკავშირებით, რომელიც მათ შორის ფინალში მიიღეთ და რამდენად იყავით მზად საიმისოდ და რა მომზადებას გადიხართ ხოლმე წინასწარ, რომ ამ შეჯიბრში აჩვენოთ მაქსიმალური, თქვათ, შესაძლებლობა, რაც თქვენ და თქვენი გუნდის წევრებს გაქვთ. გამოგესალმებით პირველ რიგში. ეს შესაძლოა წელს 60-ების საკმაოდ რთული იყო და თვითონ ორგანიზატორებმაც გაუსვეს ხაზი, რომ რაც კი აქამდე ყოფილა ყველაზე რთული ამოცანები იყო, წელს ეს ტენდენცია მოდის რომ ნელა რთულებენ. მოლოდინები დაახლოებით იგივე ქონდა რა შედეგიც მივიღეთ, მაგრამ ძალიან რთული ამის წინასწარ განსაზღვრა, რა წინასწარ არ იცი რა ამოცანები მოვა. ჩვენ ანუ გუნდურ მუშაობას რაც შეეხება, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ამ შეჯიბრში, ანუ ეს არ არის ინდივიდუალურად, არავინ არ მონაწილეობს, აქ ზოგადად გუნდები მონაწილეობენ, სამკაციანი გუნდები, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ოლიმპიადაში გუნდი როგორ მუშაობს ერთად, რამდენად არიან შეწყობილები, ასე ვთქვათ, მონაწილეები და ამ ხრივ ნამდვილად ძალიან დიდი გამოცდილება მოგცა, იგივე ნახევარფინალი, მეოთხედ ფინალი და ფინალის სამი ეტაპი გავიარეთ გუნდმა, ასე ვთქვათ, და ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილება მივიღეთ შესაბამისად აქედან. იქ რა თქმა უნდა ყოფილი ხარ შედეგით და აი ამ გადმოსახედი და როცა არ არის ის გარემო და სტრესი რომელიც უკავშირდება უშუალოდ ჩემპიონატს როცა არ ხარ რაღაცა დროზე დამოკიდებული რამდენად იყო მაქსიმალურად გამოვლენილი თქვენგან როგორი ფიქრობ შესაძლებლობა რომელიც გაგაჩნიათ მოგესალმებით ზოგადად ფინალში ამოცანების ამოხსნისთვის გვეძლეოდა 5 საათი რაც შეიძლება უნივერსალურად დიდ დროდ მაგრამ მეწუნეთ რომ ასეთი რთული ამოცანებისთვის ეს 5 საათი ძალიან ცოტა დროა. ანუ დიდი მნიშვნელობა ენიჭება სწრაფად ფიქს, სწორად ფიქს. და რა თქმა უნდა, იყო სტრესის ფაქტორი, ნერვიულობა, რა თქმა უნდა. Ну, მაგრამ საბოლოო ჯამში მე ამით მივიღე ძალიან დიდი გამოცდილება. მოყოფილივად იმ შედეგითაც დავდი. რატომ არის საინტერესო შენთვის ოლიმპიადა? ჩემთვის ოლიმპიადა საინტერესო იმიტომ არის, რომ ზოგადად ისეთი ამოცანები მომდის, რომელიც გეხმარება, რომ ვიფიქრო უფრო სწორად, ანალიტიკურად და ანუ პირველ რიგში ეს არის გამოცდილება, რა თქმა უნდა, და მეორე რიგში უკვე ის ცოდნა, რასაც იძენ თუნდაც მანამდე მომზადებით და შემდეგ უკვე თვითონ ოლიმპიადაზე, მაგალითად. თქვენი გუნდის კიდევ ერთი წევრი უნდა შემოგვერთეს ახლა, ჩვენი მეორე სტუდიიდან ნიკა. მოგესალმები და თუ შეგიძლია მოკლე და გვიხსნათ ჩვენთვისაც გასაგები რომ იყოს, რა ამოცანა იყო ამ შემთხვევაში ფინალში ამოსახსნელი და რა ეტაპამდე არის ხოლმე საჭირო რომ მივიდეს ეს ამოცანა, ეს არის ხოლმე ალგორითმის მოფიქრება თუ უკვე უშუალოდ რომელიმე პროგრამულ ენაზე მისი გადაწყვეტის მოძიება და რა კრიტერიუმებით ფასდება შედეგი? ეს არის ძრო, სისწრაფე, სიზუსტე, რა იყო თქვენი ძლიერი და სუსტი მხარეები ამ ნაწილში? როგორც ამ ოლიმპიადაზე ხდება ხოლმე, გამარჯობა პირველ რიგში. ყველა კრიტერიუმით უნდა შეფასდეს ამოცანა. ამოცანა სრულად უნდა იყოს მოფიქრებული, სრულად უნდა იყოს ამოხსნილი. უნდა მუშაობდეს დადგენილ დროშიც, დადგენილი მეხსიერებით, დადგენილი სისწრაფით, ასე რომ კი, ყველა კრიტერიუმს დაგვაყოფილებდეს, ინახავდეს შემთხვევაში ამოცანა უბრალოდ არ ჩაითვლება. ასე რომ კი. მე რამდენი კურსზე ხარ, ნიკა? ახლა მესამე. მომავალ წელსაც გეგმავ თუ არა რომ იგივე გზა გაიარო და მიიღო მონაწილეობა? კარგი იქნებოდა, მაგრამ მე მგონი მეტი უფლება აღარ მაქვს. ანუ ეს შეზღუდვებით მოქმედებს. კი. რას ელოდები ამ ოლიმპიადიდან შემდეგ? რამდენად არის საქართველოსი დაინტერესება დამსაქმებლების მხრიდან? ჩვენ ვისაუბრეთ ნაწლობრივ, რომ ეს არის ერთგვარად მთლიანად სოფლიო ბაზრის შეფასება IT კომპანიების მხრიდან, რა შეიძლება მათ მიიღონ მომავალში პოტენციური კადრებისგან. საქართველოსი თუ არის დაინტერესება ასეთი ოლიმპიადების და მასში მონაწილე ადამიანების მიმართ? დიახ. როგორც წესი, ოლიმპიადის პროგრამირება საკმაოდ განსხვავდება სამსახურის პროგრამირებისგან, როგორც უმეტეს შემთხვევაში სამსახურში ითხოვენ. მაგრამ ეს არის უდიდესი პლუსი სამსახურში, რომ იიღონ მაგალითად. ეს ხას უსვევს ადამიანის აზროვნებას, მოხერხებულობას და ანალიტიკას.
ასე რომ საქართველოსში ძალიან დაინტერესებულები არიან როგორც წესი უმეტეს შემთხვევაში ოლიმპიადების გამოცდილება თუ აქვს ადამიანს თითქმის გარანტირებულად იყვნენ სამსახურში. Мы წარმოთებას გესურვებდა იმედი მაქვს რომ კიდევ უფრო მეტი ინტერესი იქნებოდა შეჯამებისათვის. მარი, შენც მარიამ შენც მინდა კითხო და ნიკასაც რა იქნება შემდეგი ეტაპი თქვენთვის? რა მოგცათ ოლიმპიადა და რას ელოდებით რომ უახლოეს მომავალში შეიძლება ის გახდეს თქვენთვის გზამკვლევი ერთგვარად, იგივე დასაქმების ნაწილი იქნება თუ სხვა მიმართულებით უკვე სხვა კონკურსებში მონაწილეობა? ნიკა დავიწყოთ შენ. Როგორც ნიკოლოზმა ახსენა, ზოგადად დამსაქმებელი ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს იმას თუ როგორი აზონება აქვს ადამიანს, ну იმას ვისი აყვანის შემდგომ უნდა ამ დამსაქმებელს და სწორედ ეს აზონება და ეს ანალიტიკური ფიქრი და მსჯელობა ვითარდება ამ ოლიმპიადაზე, ანუ ეს ოლიმპიადა და ეს მომზადება თუნდაც და შემდეგ უკვე შეჯიბრი ანვითარებს მოსწავლის თუ სტუდენტის მსჯელობის უნარს, აზონების უნარს და სწრაფა ფიქრის უნარს, რაც რა თქმა უნდა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თვისებებია როცა მითუმეტეს ამ სფეროში, ნებისმიერ სფეროში, მაგრამ IT სფეროში, კომპიუტერული ტექნოლოგიების სფეროში ძალიან დიდ მნიშვნელობა ენიჭება. ოლიმპიადა მას გვაძლევს. მაგრამ ქონდათ შესაძლებლობა რომ თქვენს კონკურენტებს დაკვირვებოდით, რომლებიც სხვა ქვეყნებიდან იყვნენ წარმოდგენილები, რამდენად თანაბარი არის პირობები იგივე საქართველოში და სხვა ქვეყნებში, როდესაც შეგვიძლია, იმიტომ რომ ეს არ არის პროფესია, რომელიც თქვა იქნება, ხო, ლოკალური რეალურად შეგვიძლია საქართველოსა და ნებისმიერი კომპანიისათვის იმუშაო და გლობალურ ბაზარზე გადიხარ. აი ამ ნაწილში რამდენად იქნება დღეს საქართველოში ის გარემო, რომ გქონდეთ თქვენ ზუსტად იგივე შესაძლებლობების გამოვლინების შანსი, რაც თქვა სხვა რომელიმე ქვეყნის ან უნივერსიტეტის წარმომადგენელს. კარგი კითხვა, შედა შორის, ანუ საქართველოს შედარებით ნაკლებად პოპულარულია ზოგადად ინფორმატიკის მიმართულება. ანუ უფრო ცოტა ხალხი მისდევს, ასე თქვა, ცოტა და მინტერესდება. და ზოგადად რასაც დავაკვირდით ხა ოლიმპიადის განმავლობაში სხვა მონაწილეებს აშკარად ეტყობათ, რომ ძალიან მოზრდებულები იყვნენ, ანუ ფაქტობრივად მთელი ცხოვრება რომ ამისკენ ბავშვობიდანვე რომ ინფორმატიკის მიმართულებას მისდევენ, რომ რა შეიძლება მეტ წარმატებას მიაღწიონ და ასევე ბევრ ქვეყანას აქვს ძალიან კარგი ინფრასტრუქტურა შესაბამისი ბავშვების მომზადებისთვის. მათ შორის ამერიკიდან იყო ძალიან ბევრი გუნდი და აშკარად ეტყობოდა რომ ძალიან მოწინავლები იყვნენ ჩინეთიდან და რუსეთიდან ძალიან ბევრი გუნდები და ამის ფონზე ანუ საქართველოს შესაბამისი ნაკლები ინფრასტრუქტურა და ნაკლები რესურსები გვაქვს ამ მიმართულებით რომ რამეს მიოღწევთ და ამ საქართველოსებით კიდევ უფრო დასაფასებელია რომ ქართული გუნდები და ქართული ბავშვები ასევე მოსწავლეები საერთაშორისო ოლიმპიადებზე გადიან ამ წარმატებას აღწევს. სასახად მნიშვნელოვანი. ბატონ გიორგი, რა გვჭირდება მაშინ უკეთესი პირობების შესათავაზებლად იმ ახალგაზრდებისათვის, იმ მოსწავლეებისათვის, სტუდენტებისათვის თუ უკვე ზრდასრულებისათვის, რომ მათ შორის საქართველოს გაჩნდეს რუკაზე, იმისათვის რომ ინტერესი გაიზარდოს, ინტერესი ზრდა თავისთავად ნიშნავს მეტი ფინანსების მოძიებას, რომელიც კიდევ უფრო გაზრდის, ვთქვათ, სურვილს ახალგაზრდებისათვის, რომ ამ მიმართულებით გამიტარდნენ და რა თქმა უნდა, მისცემ შესაძლებლობას, რომ დასაქმნენ და უკეთესი, ვთქვათ, შედეგები ჰქონდეს ბევრ ნაწილში. ხო, როგორც უკვე ვისაუბრეთ, ამ ოლიმპიადებში მონაწილეობას მოკლედ დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ძალიან მოკლედ ვიტყვი, ყველა მიცის, ყველა IT კომპანიამ, რომ ისინი ვინც აქ აღწევენ წარმატებას, აქ არა აქვს ნიშნული ოლიმპიადა ერთჯერადი აქტია, მაგრამ ამას წინ უძღვის მრავალწლიანი მზადება. სადაც ეს ახალგაზრდები სწავლობენ პრობლემათა ოპტიმალური გადაწყვეტის მეთოდებს, ანუ მატერიალ მინიმალური თანახარჯებით პრობლემის გადაწყვეტას, გნებავთ ეს რესურსი მატერიალური იყოს, გნებავთ კომპიუტერული და ასე შემდეგ და ამიტომ ესეთი ახალგაზრდა ყველას უნდა რომ თავისთან მუშაობდეს. ახლა რა გვჭირდება ჩვენ როგორც მოგახსენეთ? ჩვენ გვაქვს სასკოლო დონეზე გარკვეული ინფრასტრუქტურა აწყობილი, მაგრამ ეს არ არის ფართო, ანუ საჭირო არის, აი მე პირადად 2 წლის წინ დავაფუძნე ესეთი ოლიმპიადა ოლიინფო დავარქვი, რომელიც აძლევს საშუალებას რეგიონში მცხოვრე მოსწავლეს, რომლებმაც არ იციან დაპროგრამება, ჩაერთონ ასეთ ტიპის ოლიმპიადებში, იქ მე ვაძლევ მათ ასე ვთქვათ ლოგიკურად, ალგორითმულად გადასაწყვეტ ამოცანებს და ეს არის ერთ-ერთი საშუალება მოვიძიოთ კიდე რეგიონებში ნიჭიერი და ჭკვიანი ბავშვები, რომლებსაც მე რაღაც მეთოდებით მუშაობთ ონლაინ პლატფორმის შექმნაზეც სასწავლო, რაღაცნაირად ჩავთავთ ამ საქმეში და გავაფართოვებთ გეოგრაფიას. ეხლა ის კონტინგენტი, რომელსაც ჩვენ ვწდებით,
როგორც გითხარით, ეფექტურად მუშაობს და მოსწავლეთა დონეზე ჩვენ გაცილებით დიდი მეცავი გვაქვს. მაგალითად, ჩვენი მოსწავლე 2 წლის წინ გახდა 15 წლამდე ასაკის ბავშვებში ევროპის ჩემპიონი. იმავე წელს ცენტრალური ევროპის ქვეყნების ჩემპიონი გახდა ჩვენი მოსწავლე სოფლიო ოლიმპიადაზე, როგორც გითხარით, 4 ძლიერეში მოხვედრა 2 ჩინელ და 1 ამერიკელ მოსწავლესთან ერთად პატარა საქართველოსთან წარგზავნილი მოსწავლის უზარმაზარი წარმატება. ასე რომ ჩვენ იმ რუკაზე ადგილი უკვე დამკვიდრებული გვაქვს, მაგრამ უბრალოდ საჭირო არის მეტად გავაფართოვოთ ეს არეალი. Ну, შესაბამისად, ეხლა მაგალითად ინფორმატიკის ოლიმპიადები ტარდება საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურის და სპორტის სამინისტროს მიერ გამოცხადებული კონკურსის საფუძველზე. ამას ატარებს ჩემი და ჩემი რამდენიმე კოლეგის მიერ დაფუძნებული რამდენიმე წლის წინ ინფორმატიკის ოლიმპიადების მხარდამჭერი ასოციაცია, სადაც თანხების აკუმულირებას ვახერხებ ჩვენი ყოფილი აღზრდილი ახალგაზრდებისგან, რომლებიც უკვე მუშაობენ როგორც საქართველოში, ისე უცხოეთში და ამ კომპანიებში. Да ту мети танхები იქნება გამოყოფილი თქვათ ამ საქმისათვის, უფრო მეტი წერტილების გაჩენა შეიძლება ანუ ჯგუფები, სადაც ბავშვები მოემზადებიან. აქ არის პრობლემა პედაგოგების, იმიტომ რომ ამ დონის მასალის სწავლება არ არის ადვილი და შეიძლება ვიფიქროთ პედაგოგთა გადამზადებაზე და უფრო ბევრი პედაგოგის ამ საქმეში ჩართვაზე. ასევე საუნესტო დონეზე, სადაც ეს ბავშვები უკვე აი მოსწავლეთა ოლიმპიადებიდან საკმაოდ კარგი სერიოზულ ცოდნით მიდიან, იქაც კარგი იქნებოდა საოლიმპიადო მუშაობის უფრო გააქტიურება, უფრო მეტი რესურსი ჩადება ამაში. თუმცა ბევრი უნივერსიტეტის არჩევანია, რომ ახლა ყველა ართვლის, რომ ეს ოლიმპიადები მაინც და მაინც აუცილებელია და შეიძლება მთავარი აქცენტი უფრო სწავლას დაუთმოთ. თუმცა ესეც სწავლა არის გარკვეულ თვალსაზრისით, მაგრამ ყველა არ უყურებს ამას. გამოცდილებათა შესაძლებლობა. დიახ, ასე რომ თუ მეტად მეტი რესურსი ჩაიდება ამაში, როგორც ინტელექტუალური, ისე ფინანსური, რა თქმა უნდა, წარმატებები უფრო მეტი იქნება. თუმცა ახლა რა რესურსი ჩვენ გვაქვს, ამ რესურსის საშუალებით საკმაოდ დიდ წარმატებებს ვახცევთ და ნუ თუ მეც ჩავდებს, რა თქმა უნდა, უფრო მეტ წარმატებებს. კიდევ გიგიცრო და გიგიცრებთ, რომ კერძო სექტორისათვისაც იყოს საინტერესო და რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის, რომ მათი მხრიდან ჩადებული ინვესტიციის. დიახ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. საქართველოში ახლა კერძო სექტორი ჩვენ ვინც გვეხმარება, ისევ ჩვენი აღზრდილი ყოფილი ახალგაზრდებია. სხვა მხრივ ძალიან მცირე არის დაინტერესება კერძო სექტორის და მით უმეტეს მოქმედი IT მიმართულების კომპანიების ამ საქმეში რაღაც ფინანსური რესურსი ჩადონ თუნდაც. მე ვფიქრობ, რომ ეს მათთვის არის კარგი, იმიტომ რომ რაც მეტი ახალგაზრდა გაიზრდება ჭკვიანი და ამ სფეროში მაღალი დონის ცოდნის მქონე, მით უფრო მეტი საშუალება ექნებათ ამ კომპანიებს. ცალსახად ბაზარზე ექნებათ შესაძლებლობა უფრო ფართო, ვისაც რომ არჩევანი გააკეთო. წარმატებას გისურვებთ და რა თქმა უნდა უფრო მეტ პარტნიორს იმისათვის, რომ მსგავსი პროექტების განხორციება მომავალში შეძლოთ. გიორგი მანდარიას, მარიამ ქსოვრელს, ნიკა ნარუაშვილს და ნიკა სვანიძეს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში.